როგორ მოგვენატრენ. ნამდვილად დიდი ხანია. არის ნამდვილად დიდი ხანია. არის ნამდვილად დიდი ხანია. არის გზაში ვარ, აქ ბაქშლიაპები, ყველაფერი მზად არის და ყვალები ვფრინავთ. ყვალები ვფრინავთ, მეგობრებო, როგორც იქნა მოვიდა ეს დღე. ნამდვილად, ჩვენც მოგვენატრეთ. ძალიან ბევრი სამზადისი გქონდა და ფიზიკურად ვერ ვახერხებდით ვერც თორების ჩაწერას, ვერც ლაივებს, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელებისთვის საერთოდ და ტელეფონისთვის საერთოდ დროის დათმობა. ქუთაისიდან მიფრინავთ, კი, ქუთაისიდან მიფრინავთ, ახლა მივდივართ ქუთაისში, გზაში ვართ, ალბათ როგორც ყოველთვის დაგვიგვიანდა სახლიდან გამოტევა. და რა ვიცი, ალბათ გვიან ჩავალთ ქუთაისში და ხვალე უკვე 10 საათზე უნდა აეროპორტში ვიყოთ. ძალიან ცუდად იჭერს მე მგონი. ხო, აი ეგრე. მინდოდა მომეყოლა თქვენთვის. მოკლედ, რა ვიცი, მე მგონი ძალიან მაგარი დღეები გველოდება. მქონდეთ ხვალ ჩამოვა ქუთაისში, ეგრევე აეროპორტში შევხვდებით ალბათ, ან შეიძლება მოგვაკითხოს, ზუსტად არ ვიცი. მადლობა ჟუ. ჩვენც ძალიან მოგვენატრეთ, მაგრამ რას ვიზავთ? სამაგიეროდ ძალიან ბევრი ლამაზი ვიდეოები და სურათები გელოდებათ. ოღონდ ეხლა იქ არ ვიცი ზუსტად როგორ იქნება მის ინტერნეტის ამბავი, შეიძლება ეხლა ცოტა დაგვაგვიანდეს ხოლმე ვიდეოების და სურათების დადება, მაგრამ საბოლოო ჯამში რო ჩამოვალთ, ყოველ შემთხვევაში ყველაფერს დავპოსტავთ. აი ეგრე, სად ხართ? გზაში ვართ, მივდივართ ქუთაისში. როდის ჩამოხვალთ? ივნისის ბოლო რიცხვებში, ალბათ სადღაც 25-ში გვაქვს ფრენა, მე მგონი, ვენეციიდან ისევ ქუთაისში და სხვათა შორის უკვე რა ქვია, აგვისტოსთვისაც იგეგმება კრუიზი, მეგობრებო, და თუ ვინმეს აქვს სურვილი, რომ ჩვენთან ერთად გამგზავრდეს კრუიზში, აუცილებლად მიმართეთ ბონდოს, ყველა დეტალზე გაგცემთ პასუხს და მოგიყვებათ. თინათინი გვერდით მიზის, მაგრამ ვერ განახებთ, რადგან ეთერი ისევ დამებლოკება, ამიტომ ჯობია რომ ესე იყოს. ამჯერ ეთერი ვერ გაუძლებს ჩემს სილამაზეს და დაიბლოკება. ნამდვილად. მოკლედ თინათინიც გვანახეო გეძებენ, მაგრამ აბა ვერა. დილით მიფრინავთ? კი, დილას არის ფრენა. დილას არის. კეთილი მგზავრობა ჩემო ლამაზებო, მადლობა სოფ, გაკოცეთ. აი ესეთი ამბები, იმედია, კარგი ამინდები დაგხვდება. ნუ დარწმუნებული ვარ ამაში, რა ვიცი. რამდენი კილო ვარ? და ალბათ სადღაც 67. 75. არა, გოგო, კაი მაგდენი კეთილი მგზავრობა ჩემო მარგალიტებო, უღიმესი მადლობა. თინათინზე რატო დაიბლოკება ეთერი? იმიტომ რომ საჭესთან ზის და რომ ვაჩვენო, ანუ მიბლოკავს ხოლმე მერე რა ხშირ შემთხვევაში, როცა თინათინზე კამერა გადამაქვს ამ შემთხვევაში. რატო არ გვანაღებ თინათინს, ვაიმე? მოკლედ ხალხი შენ ძებნაშია. მოკლედ ძალიან ყურადღებით იყავით Instagram-ზე, ვისაც არა აქვს გვერდი გამოწერილი, გამოიწერეთ. TikTok-იც გამოიწერეთ. ასევე გამოიწერეთ თინათინ მუზას გვერდი, თინათინ. ჩვენი სტორები იქნება კი, განსხვავებული სტორები გვექნება საერთოდ. გაითვალისწინეთ, რომ ორ მუზაზე იქნება სხვა სტორები, ჩემთან სხვა და თინათინთან სხვა, ამიტომ ყველა გვერდი, ვისაც არ გვაქვს გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ. კეთილი მგზავრობა, უღმესი მადლობა სალომე და ასევე ყველას დიდი მადლობა თბილი სიტყვებისთვის და მოკლედ რა. I love you so. I love you so. გამოვწე. I love you so. ბადი შენ გენაჭვალე, ჩემი ფუმფულუ, ფუმფულა სიყვარული, ფუმფულა ჩახუტება, თუ როგორ ვიძახით ღმერთო. თან შეხვედრა გააკეთეთ, გთხოვთ, ვაიმე არ ვიცი, ანუ როგორ ვერ მოვახერხებთ ფიზიკურად, იმიტომ რომ დღეს ღამე ჩავალთ უკვე და ხვალე დილიდან ადრე მივდივართ. ამიტომ თან შეხვედრა არ იქნება სამწუხაროდ ჩემო ძვირფასებო. ვაიმე დღეს მოკლედ ფატისთან შევიარეთ. შევირფინეთ რა და დაგვახვედრა ეს ბარათი. აი ბარათი თავისი და შიგ წერია ძალიან საყვარელი ტექსტი, ისეთი რომ გული ამიჩუხდა, თბილი სიტყვები, რაღაცნაირად აი ის სულიერად ჩაგკოცნა და ეგრე გაგვიშვა. მოგეწონათ AA-ის ფოტო დიკუში. აუ კი, სხვათა შორის დღეს ნახე AA-ის ფოტოები. მოკლედ კრუიზში წასვლა აღარ გვჭირდება, მე მგონი უკვე მოვლილი გვაქვს. ძალიან საყვარელი სურათები გაგიკეთებიათ ბავშვებო, მადლობა, ძალიან საყვარლები ხართ. გამეღიმა საკაიფოთ დავარეპოს და კიდევაც. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით და გვადევნეთ თვალი. მაინც ძნელია გზაში, თინათინსაც ხელი არ შევშალო და შემოგიერთდებით ალბათ უკვე ხვალე. გავალ კიდე ლაივში, აეროპორტში რო ვიქნებით, ვფიქრობ. კარგად,